Πάτε να მე მინდა გითხრათ რომ იმის საპასუხოდ რასაც ისინი აკეთებენ დღეს ამდენი უკვე მეორე დღეა ხალხის დეზინფორმაციას და პროვოცირებას წამოგიდებას ამ ადამიანების მე მინდა იმის საპასუხოდ გავცე პასუხი ზუსტად და ჩვენ ითი ვართ დაკავებული და ისინი ამ თვითას დღემდე უკვე დეზინფორმაციით არიან დაკავებულები რა ისინი მართალია რომ ჯერ ვერავინ ვერ დაარწმუნდეს და ხალხი ვერ იპოვეს ორი დღე ანონსებენ აქციას და დღემდე ვერ გააკეთეს და ვერც გააკეთებენ მაგრამ მე ზუსტად ამის საპასუხოდ რომ დეზინფორმაციას დაუპირისპირდეთ ის ფაქტები რაც რეალურადაა გაკეთებული და რაც ეს ჩვენმა მოქალაქეებმა, სენაკის მოქალაქეებმა ნამდვილად იციან და მათთვის ეს არაფერი არ არის სიახლე და დასამტკიცებელი, მაგრამ მე მინდა მთელი საქართველოს მასშტაბით თქვა თუ რა გაკეთდა 13-14 წლის განმავლობაში 2013-14 წელს მთლიანობაში განხორციელდა 67 ინფრასტრუქტურული პროექტი, მთლიანი ღირებულების 16.620.000 ლარის სამუშაოები ჩატარდა, მათ შორის გაკეთდა 55 ქუჩა ამ წელიწად 2 წლის განმავლობაში. 55 ქუჩა გაკეთდა, რომელიც არასოდეს არ ყოფილა მოასფალტირებული. 36 კილომეტრზე დაიგო ასფალტის საფარი 14 სოფელში. აშენდა 5 ხიდი და 1 ხიდი რეაბილიტირდა თავი და ბოლომდე. 58 ობიექტზე ჩატარდა ნაპირსამაგრის სამუშაოები და ჯებირგის გამაგრების სამუშაოები. ახალი რეზერვ წყალსადენის სარეალიზაციო სამუშაოები ჩატარდა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მათი პერიოდის მუშაოების მართლობის პერიოდში 1 საათით მიეწოდებოდა 3 დღეში ერთხელ ქალაქს მოსახლეობა. ამას მთელი სენაკი დაადასტურებდა ეს ფაქტია, ხო? დღეს მიეწოდება 18 საათის განმავლობაში ეს სამუშაოები მიმდინარეობს ახლა და წლის ბოლოსთვის უკვე 24 საათიან წარმომარაგება იქნება ქალაქს. გარდა ამისა, გამოიცვლება მთლიანად ქსელი მთელ ქალაქში. წარმომარაგების ქსელი გამოიცვლება ონკანამდე ყველა ოჯახში. ასევე ჩატარდა 17 სკოლაზე გაკეთდა ეგ წარმოდგენილია ფოტომასალა 17 სკოლაზე ჩაუტარდა რემონტი, 3 ახალი ბაღი აშენდა. ჩანდაცვის სოციალური პროგრამები 19%-ით გაიზარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში და წელს კიდევ უფრო გაიზარდა. მაგალითის ვიტყვი, მაგრამ 2012 წელს იყო 400.000 ლარი დაფინანსება, 5 წელში იყო 540.000 ლარი, 14 წელში იყო 540.000 ლარი, წელს უკვე 800.000-ამდე ვარ დასული. სოციალური კუთხით მარტო. არასოდეს არ ჩატარებულა ესეთი პროგრამა განვახორციელეთ წელს შეჭირებულ მოსახლეობას, რომელსაც გაუსაზრდელ პირობებში ცხოვრობენ. ჩვენ ვეხმარებით საშენ მასალებით, საყურავის მასალით და ხეს მასალით და ესეთ პროგრამები არასოდეს არ ყოფილა მანამდე. მინდა გითხრათ, რომ როგორც განგებლის, ასევე სამხარეო ადმინისტრაციის ვალია იყოს იმ რეჟიმში, რასაც ქვია მუდმივი ანგარიში ჩაბარება ხალხს, ხალხ ჭირდება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას ვახორციელებ, რა ინფრასტრუქტურულ პროექტებს ვახორციელებ სენაკის მუნიციპალიტეტში. მინდა გითხრათ, რომ 2 წლის წინ თუ გაივლიდით სენაკის ქუჩებში, აბსოლუტურად ჩაბნელებული სურათი იყო. დღეს სენაკი არის განათებული, გზების პრობლემა არის გადაჭრილი, ფაქტურად 5% გვაქვს დარჩენილი იმისა თუ იმ პროექტებისა, თუ რაც აქვს შიდა ქუჩების კუთხით დარჩენილი, მოასფალტების კუთხით, ასფალტბეტონის დაგების კუთხით. ამავე დროს მნიშვნელოვანი ღონისძიებებია განხორციელებული სხვადასხვა კატეგორიების მიხედვით. ეს იქნება ნაპირსამაგრი სამუშაოები სოფლის პროგრამის კუთხით, ის საჭიროებები რაც ჭირდებოდა სოფლად მოსახლეობას. ამავე დროს არის ისეთი სოციალური პროექტები განხორციელებული, რომელიც პირდაპირ იყო დაკავშირებული სხვადასხვა საკუთრივ ჯგუფთან, იქნებოდნენ ახალგაზრდები და უფრო მაღალი ასაკის ჯგუფის კატეგორიის ხალხი. ამავე დროს ჩვენ გვაქვს დაგეგმილი უფრო მეტი ღონისძიებები 2015 წელს და გაიზარდა 2016 წელს. ჩვენ ვიწყებთ აქტიურად ზრუნვას იმისთვის, თუ როგორ უნდა გადავჭრათ პირველადი ინფრასტრუქტურული საჭიროებები. ეს იქნება წყალმომარაგება, განათება, გაზიფიცირება და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. ამავე დროს მინდა აღნიშნო, რომ კერძო სექტორზე აქტიურად მუშაობთ, ვეხმარებით კერძო სექტორს დაკრედიტებაში, ფინანსური საფრთხების მოძიებაში, რასაც თავაზობს სახელმწიფო შეღავადიან პირობებში, სადღაც 60-70-მდე სესხია გაცემული მარტო სენაკის მუნიციპალიტეტში. ამას ემატება ბუნებრივია უცხოური ინვესტიციები, რომელზეც აქტიურად მუშაობდა ვიზიდავ ჩვენს მუნიციპალიტეტში. ამის ერთ-ერთი შემთხვევა იყო ჩინელი ინვესტორები ჩამოსვლა და კურორტ მენჯი დაინტერესება. მოკლედ არის აქტიური ფაზა და ჩვენი სლოგანი არის ჩვენ სამშენებლო სამუშაოებს მუდმივად გაზდევს, ეს არის ყოველი წელი მეტო ბიზნესში.